6 ფაქტი საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის შესახებ. 10 წლეულების განმავლობაში საბჭოთა პროპაგანდა საქართველოს პირველ რესპუბლიკას წარმოაჩენდა როგორც წარუმატებელ, კრახისთვის განწირულ წარმონახმს. განუვითარებელ ჩანასახად, სადაც პარტიები ერთმანეთს ჭამდნენ და შესაბამისად მისი საბჭოთა კავშირში შესვლა კანონზომიერი და სამართლიანი იყო. სინამდვილე განსხვავებულია. ფაქტი ნომერი 1. საქართველოს ჰქონდა სრულფასოვანი საერთაშორისო აღიარება. პირველი მსოფლიო ომის შემდეგ რუსეთის ყოფილი იმპერიის ტერიტორიაზე შექმნილი ქვეყნებიდან სრულფასოვანი, ანუ დე იურე აღიარება მხოლოდ ფინეთმა, პოლონეთმა, ბალტიის ქვეყნებმა და საქართველომ მიიღეს. საფრანგეთის პრემიერ-მინისტრ არისტედ ბრიანის ინიციატივით საქართველო დე იურედ 1921 წლის 27 იანვარს აღიარეს. ფაქტი ნომერი 2. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა იყო ევროპული დემოკრატია. 1917 წლის ოქტომბრის გადატრიალების შემდეგ, როცა რუსეთში ბოლშევიკები მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე ტოტალიტარულ სისტემას ქმნიდნენ, საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკაში დაცული იყო სიტყვისა და შეკრების თავისუფლება, სინდისის თავისუფლება, ტარდებოდა თავისუფალი და კონკურენტული არჩევნები. ფაქტი ნომერი 3. საქართველოში ტარდებოდა თავისუფალი, სამართლიანი და კონკურენტული არჩევნები. 1919 წლის 14-16 თებერვალს საქართველოს დემოკრატიულმა რესპუბლიკამ ჩაატარა საპარლამენტო არჩევნები, რომლის შედეგადაც პარლამენტში 4 პარტია შევიდა. შემოერთებულ ტერიტორიებზე დამატებითი არჩევნების შედეგების ჩათვლით 1921 წლისთვის პარლამენტში 7 პარტია მოხვდა. ხმათა უმრავლესობა კი სოციალ-დემოკრატიულმა პარტიამ მოიპოვა. ფაქტი ნომერი 4. საქართველოში ოპოზიცია და მმართველი პარტია თანამშრომლობდნენ. დამფუძნებელი კრების საფინანსო და საგარეო კომიტეტები, სახელმწიფო კონტროლი, საგანგებო რაზმი და უშიშროების სამსახური მმართველმა სოციალ-დემოკრატიულმა პარტიამ ოპოზიციას ან მასთან დაკავშირებულ პირებს შეაბარა. ოპოზიცია მნიშვნელოვან გავლენას ახდენდა საგარეო და განათლების სფეროში მიღებულ გადაწყვეტილებებზე. ფაქტი ნომერი 5. მაშინ, როდესაც ბევრ ქვეყანაში ქალებს ხმის უფლებაც არ ჰქონდათ, საქართველოში ქალები პარლამენტში აერჩიეს. დამფუძნებელ კრებაში სულ 5 ქალი აერჩიეს. 1918 წლის თვითმმართველობის არჩევნებზე დამოუკიდებელი კანდიდატის სტატუსით მსოფლიოში პირველი დემოკრატიულად არჩეული მუსლიმი ქალი ფარი ხანუმ სოფიევა გახდა. ქალები ასევე აერჩიეს სხვადასხვა ქალაქის თვითმმართველობებში. ფაქტი ნომერი 6. საქართველოში საბჭოთა რუსეთის შემოჭრა, ოკუპაცია და დემოკრატიული მთავრობის დამხობა სტალინის ინიციატივით მოხდა. დემოკრატიული და საერთაშორისოდ აღიარებული საქართველო სოციალ-დემოკრატიული მთავრობით საბჭოთა რუსეთისთვის ეგზისტენციურად მიუღებელ პრეცედენტად იქცა. სწორედ ამიტომ სტალინის დაჟინებული მოთხოვნით 1921 წლის 11 თებერვალს საბჭოთა რუსეთი დამოუკიდებელ და მისვე 1920 წლის 7 მაისს აღიარებულ საქართველოში 5 სხვადასხვა მიმართულებიდან შემოიჭრა. საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა საბჭოთა ოკუპაციის 10 წლეულების შემდეგ 1991 წელს შეძლო.